საქართველოში ბოლო ერთი კვირის განმავლობაში კორონავირუსი 35000-ზე მეტ მოქალაქეს დაუდასტურდა. ბოლო 7 დღის განმავლობაში კი გარდაიცვალა 282 COVID ინფიცირებული. დღეს გამართულ საკოორდინაციო საბჭოზე სწორედ გაუარესებული ეპიდვითარება განიხილეს, თუმცა არანაირი ახალი გადაწყვეტილება არ მიუღიათ და უკვე არსებულ რეგულაციებზე კონტროლის გამკაცრებაზე შეჯერდნენ. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძე საკოორდინაციო საბჭოზე ყოველთვის მკაცრი შეზღუდვებისა და რეგულაციების მომხრეა. ამბობს, რომ ეპიდვითარების დასასტაბილურებლად და მეხუთე ტალღის შესაჩერებლად ხისტი გადაწყვეტილებების მიღება აუცილებელი იქნება. ასევე ემხრობა უკვე არსებულ რეგულაციებზე კონტროლის გამკაცრებას. აი მარტო ეს 48%-ია დღეს, 47 უაცრავად. დღეს ეს რო ავიყვანოთ 95-ს, ეს ხო ყველაზე მარტივია, ამას არც ანტი ვაქსერობა ჭირდება, არც ვაქსერობა და არაფერი, არა? ყველამ გავიკეთოთ ეს. ეს დაზოგავს დეკემბრამდე 300 ადამიანის სიცოცხლეს. და თუ ჩვენ ავიცრებით და რაც თქვენ მიკარნახეთ ახლა და ხალბატონმა თამარმა რაც მოგახსენათ, რომ კიდევ აიცრება დაახლოებით ერთი ამდენი ადამიანი მომავალი ორი თვის განმავლობაში, რაც დღეს აცრილია. და შეგავალთ იმ მაჩვენებელზე, სადაც ბათუმი გავიდა. საქართველოში ვაქცინაციის ტემპი კვლავ დაბალია. აცრის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი რეგიონებს შორის თბილისსა და ბათუმშია. თბილისში მოსახლეობის 54% სრულად არის ვაქცინირებული, ბათუმში კი 60%-ია ორივე დოზით აცრილი. ქვეყნის სხვა რეგიონებში ვაქცინაციის ტემპი კვლავ დაბალია. ჯანდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელების აზრი, ვაქცინაციის სავალდებულო გახდასთან დაკავშირებით კი უცვლელია. სავალდებულო არც ერთ სამედიცინო ინტერვენციასთან და მიმართებაში არ არის ლეგიტიმური ტერმინი და ეთიკურად გამართლებული ტერმინი. ამ შემთხვევაში ერთადერთი გზა შეიძლება იყოს რეგულაციების დაწესება ეპიდუსაფრთხოებასთან მიმართებაში, როდესაც პირს აქ არჩევანის შესაძლებლობა აიცრას ან გაიკეთოს PCR ტესტი და წარმოადგინოს PCR ტესტის პასუხი. აი ეს არის ისტორი და ეთიკურად გამართლებული დაბალანსებული მიდგომა, რა ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ. ახლა ვალდებულება აქ უფრო მეტად ნიშნავს ვალდებულებას სახელმწიფოს მხრიდან, რომ უზრუნველყოს ვაქცინაციის პროცესი სავალდებულო წესით, ყველასთვის უფასოდ იყოს გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა, საინფორმაციო კამპანია, მოსახლეობის მოცვა, მაგრამ რომ ძალდატანებით მოხდეს რაღაცა სიტუაციაში რომელიმე პირის ვაქცინაცია, ნუ თეორიულადაც კი არ არსებობს ამისი ალბათობა. საქართველოში ამ დროისთვის 46872 ინფიცირებულია, მათგან 5679 ანუ ინფიცირებულთა 12% ინფიცირების მძიმე მიმდინარეობის გამო კოვიდ კლინიკაში მკურნალობს. ჯანდაცვის სამინისტროს კოვიდ ინფიცირებულთათვის კლინიკებში სულ 9000-მდე საწოლი აქვს მობილიზებული, რომლის ნახევარიც უკვე დაკავებულია. შესაძლოა ქვეყანაში კვლავ საველე ჰოსპიტლების გახსნა გახდეს საჭირო, თუმცა ჯერჯერობით ეს რეალობა არ დგას. მაგრამ თუ ვაქცინაციის დაბალი ტემპი შენარჩუნდა და კოვიდ რეგულაციებზე კონტროლი არ გამკაცრდა, ეპიდემიოლოგების თქმით საქართველოში ყოველ ორ თვეში ერთხელ კორონავირუსის ახალი ტალღა იქნება. ანანო ღუდუშაური, ევრონიუს ჯორჯია.